Brinjaus Medrit Tacil Dovdeba Georgi Gugulashvili-ki Medlis Garesh Darcha და ხედავთ მეორე ბრინჯაოს მედლისთვის მოასპარეზე ძიუდოისტებს თორნიკე ნაგლიაშვილს და ვანო თოთლაძეს. შეგახსენებთ, რომ აქ ფინალური დაპირისპირება გამართება მარგველაშვილსა და გიუნაშვილს შორის. შენი არ ვიცი რეზო, მაგრამ ჩემთვის ეს ბიჭი ვანო თოთლაძე არის ამ ტურნირის ნამდვილი აღმოჩენა. დღეს არავინ არ ელოდა, თუ კი ის ესეთ ბრწყინვალედ იასპარეზებდა. მარტო გიორგი გუგულაშვილის ბრწყინვალე დამარცხება რა დღირს? ბრწყინვალე სტილში მოახერხა მან ტურნირის ერთ-ერთი ფავორიტის გავლა. შემდეგ კირკიტაშვილის დაამარცხა. იქამდე კაკაშვილის დამარცხებას არაფერ დახართული უკვე ამათთან შედარებით. და მხოლოდ ქვეყნის პირველ ნომერთან, ევროპის მოქმედ ჩემპიონ ვაჟა მარგველაშვილთან იწვია დასანანი მარცხი. ისიც გოლდენ სკორი. დამატებით დროში, ისიც დამატებით დროში. ამიტომ შეიძლება თუ ჩემთვის ნამდვილად აღმოჩენა, როგორც უნდა დამთავროთ ეს მისთვის ახლა ეს ჩემპიონატი, ეს კონკრეტული შემთხვევა, შეხვედრა, ვფიქრობ, რომ მან ძალიან დიდი სიმპათიები დაიმსახურა მაყურებელშიც, ასევე მწვრთნელებშიც. ცალსახად წინვალედ გამოიყურებოდა დღეს. ჩვენ რეპორტაჟის დროსაც აღვნიშნეთ, ირაკლი, რომ საკმაოდ ძლიერი კონტინგენტი შეიკრიბა, როგორც 60 კილოგრამ წვენით კატეგორიაში, ასევე 66 კილოგრამ წვენით კატეგორიაში და ზოგადად თითქმის ყველა წვენით კატეგორიაში, ვინაიდან აქ თქვით უკვე, რომ მხოლოდ ამხოლოდ სამი ისეთი გამოკვეთილი ლიდერი ტოვებს ამ ჩემპიონატს, როგორებიც არიან ლაშა შავდოთუაშვილი, ვარლამ ლიპარტელიანი და ბექა ღვინიაშვილი. შესაბამისად, აი სწორედ აიქიდან გამომდინარეა, რომ თითქმის ყველა წონაში დაიძაბა მედლებისთვის ასპარეზობა და რამოდენიმე თანაბარი ძალის ძიუდოისტი აღმოჩნდა ერთმანეთის. დიახ, სრულიად გეთანხმები და სწორედ მაგიტომაც არის, რომ ეგრეთ წოდებული გასეირნებები, ადვილი შეხვედრები ფაქტობრივად საერთოდ არ წყოფილა დღეს. არავის არ ჰქონია ადვილი ბადე, ისე რომ უპრობლემოდ გაევლო. აი თორნიკე ნაგლიაშვილმა შებოჭვაზე დაიჭირა მეტოქე და მესამე ადგილი მოიპოვა საქართველოს ჩემპიონატის ბრინჯაოს მედალი უფროსებში. თორნიკე ნაგლიაშვილისთვის, ახალგაზრდა ძიუდოისტისთვის, არ ამგონია რომ ცუდი შედეგი იყოს. რა თქმა უნდა, არ არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ფინალში გავიდა ევროპის მოქმედი ჩემპიონი ვაჟა მარგველაშვილი და თორნიკე